მოკლედ მეგობრებო, დავიძარით ახლა ტიმოთე სუბნისკენ, აგერ არის მდინარე გუჯარულას გადაუხვევთ, აი აგერ არის სწორედ ტიმოთე სუბანი, აწერია აგერ და არის მაჩვენებელიც და 3.9 კილომეტრია სწორედ აქედან ტიმოთე სუბნამდე და გაჩვენებთ იმ გზას, რა გზაც უნდა გაიაროთ. ასევე გაჩვენებთ ადგილს, თუ რა მაგარი ადგილებია, ასევე გაჩვენებთ იმ მომენტებს, ასევე გაჩვენებთ იმ ადგილებს, სადაც არის გადაღებული ფილმი ცისკარა, რომელიც ბიჭებო ყველამ ვიცით, ალბათ ჩვენი საყვარელი ფილმი იყო ჩემ ბავშვობაში და კი დღემდე და ზუსტად რა პერიოდი იყო, ის ყველა სასაცილო რა იყო, რომ ზუსტად მაგ დროს წყლის პრობლემა ქონდა ჩვენ დასამწუხაროდ ქართველებს და იყო საქართველოს წყლის პრობლემა და ნუ თემატურად ამ ფილმს რო უყურებდით, ვეძახდი ხოლმე სახში ბებიას, ბაბუას, აბა ცისკარა სად არის, აბა დევის აქვს წყალი და დაწყვეტილი და მოკლედ ჩემთან ძალიან ახლოსი არის ეს ფილმი და როდესაც მითხეს პირველად რომ სწორედ ცისკარა იყო აქ გადაღებული, ძალიან დიდი ემოციები დავიწვითე და ძალიან მომეწონა. მინდებოდა ხოლმე რომ მე ვყოფილიყავ ის ფილმის დევს და კი ბატონო, გიორგი სხვათაშორის. ალბათ ყველა ბავშვს ჰქონდა ეგოცნება, ზოგადად გმირობა ხო ძალიან მაგარი რამეა ბავშვობაში მით უმეტეს და ეხლა სუპერგმირი ცისკარა იყო. კი ბატონო, ხო, ბავშვებს გავყავდათ მაგ ბეტმენი და სუპერმენი ყავთ ეხლა, ხოლო ჩვენ დროს იყო ცისკარა. კი ბატონო. და აი რა მაგარი ბავშვები ქონდა. აი ეს ადგილი არის ძალიან ლამაზი ადგილია და სალოცავიც არის და ციხეც არის ზევი და კიდევ ვიძახი აუცილებლად უნდა გავდავიდოთ ეს ადგილებიც. უბრალოდ ცოტა გამოთბეს, იმიტომ რომ ცივა და ნუ ისახჭურვილება კიდევ ვიძახით რომ არ გვაქვს რომელიც საჭიროა იქ თებზე ასასვლელად და მოემზადებით ამ ყველაფერს. სწორედ აქ არის თუ ესე ვიცი მე ცისკარა გადაღებულია აი ამ ადგილებში. ეს არის მზეთამზეს გადასახვევი მეგობრებო, აუცილებლად ვესტუმრებით მზეთამზესაც. ყველაფრის ნახვა გვინდა, ყველაფერი გვინდა რომ დავათვალიეროთ, ყველაფერი გინდათ რომ გვინდა რომ მოგიყვეთ, მაგრამ შეძლების და გვართ ყველაფერი ჭირდება რესურსი, დრო, ფინანსები და ამ ყველაფერს ჭირდება მოპოვება, რა თქმა უნდა. ჩვენ რას აქვს რაც შეგვიძლია ყველაფერს ვაკეთებთ და კიდევ ვიძახი რომ დარწმუნებული ვარ, უფრო მეტ ფინანსებს მოვაგროვოთ, უფრო მეტ დროს გამოვნახავთ, უფრო მეტი ადამიანი შემოგვიერთდება, რომ ეს ამ ადგილების პოპულარიზაცია მოხდეს და უფრო მეტად დაუტვირთოთ ეს ადგილები, ადამიანებით უფრო მეტად განვითარდეს და მაგრამ რაც მთავარია, ის სახე, ის ტრადიციები არ უნდა დაიკარგოს, გიორგი, მე ამას ვფიქრობ, რომელიც აქ არის და ის თანამედროვეობა არ ნიშნავს იმას, რომ ეს ტყე გაიჩეხოს, ეს სილამაზე გაფუძნდეს. პირიქით, ეს ყველაფერი უნდა შენარჩუნდეს, მაგრამ უნდა განვითარდეს. კი ბატონო და ძალიან მომწონს ის ვაკაურები მე ბევრჯერ მილაპარაკია სწორედ ამ მაცხოვრებლებზე და ყველა აბსოლუტურად ფიქრობს ამ ადგილების განვითარებაზე, ყველა უფრთხილდება როგორც საკუთარ სახლს, თითოეულ მიწის ნაწილს, თითოეულ ხეს და ჩემთვის ეს ძალიან სასიხარულოა და ძალიან მივესალმები აი ამ იდეას, იმიტომ რომ თითოეული ნაწილი რა თქმა უნდა ჩვენი სახლია, ჩვენი ოჯახია, იმის გარდა რომ მაგალითად სადმე ვცხოვრობთ, ნუ ყველაფერი აბსოლუტურად ჩვენი ნაწილია. სწორედ კემპინგზე რასაც ვსაუბრობ, აი მარჯვენა მხარეს, აი აქ არის ზუსტად საკემპინგი ადგილები, მეგობრებო, ნებისმიერ ადგილას აქ ზაფხულში შეგიძლიათ კარვის გაშლა. ბიჭებო, კიდე მინდა ამ გადაცემის საშუალებით მადლობა მოუხადო ოპერატორებს, მიშა გუკასიანს და გიორგი გელაშვილს და კიდევ იმ ბიჭებს, რომლებიც აქ არ არიან, მაგრამ ჩვენ გვერდით არიან ყოველთვის და გვეხმარებიან. ასე რომ ბიჭებო, მადლობა თქვენ აი ამ შრომისთვის, რასაც აკეთებთ და ჯიგრები ხართ. რა თქვენ რო არა, დარწმუნებული ვარ, აი ამ გადაცემას ჩვენ ვერ ჩავწერდით და ვერ თავს მოვუყრით. ასე რომ ამ გადაცემის სულის ჩამდგმელები ჩემთან ერთად თქვენც ხართ. აგერ ტიმოთე სუბანი 900 მეტრი, ხოლო მარჯვნივ არის გუჯარეთის ხეობა. სწორედ აი ამ გზით გადადიხარ გუჯარეთის ხეობაში. ასე რომ აგერ არის გაჩერება ასევე მარჯვენა მხარეს.
მაღაზიაც ყოფილა, აგერ ძალიან საინტერესო და ძალიან მისასალმებელია. ასევე მე ვიცი რომ არის სტადიონი აქ და ძალიან კარგი არის. აქ ზაფხული არის კი ბატონო. ანუ ჰავები როგორ განსხვავდება, იქით თოვლი თუ იყო, აქ ზაფხული არის და აიგი სტადიონი მიშა მარჯვენა მხარეს. დავანახოთ ჩვენს მეგობრებს, სათამაშო პარკიც არის. ანუ ამ პატარა ადგილში არის სტადიონი, სათამაშო პარკიც, ეკლესია არის უნიკალური, რომელსაც ჩვენ ვნახავთ და ზოგადად ვაი მაგრები ვართ მეთქი, მაგიტო მიხარია რა. ანუ შეიძლება ერთ ადგილას იყოს მაგალითად თოვლი და ყინვა და 10 წუთის სავალზე მზე არის აგერ და ცხელა. მოგრად მოვედით ტიმოთის უბნის ეკლესიასთან ვიმყოფებით ეხლა ჩვენ უნიკალურ ეკლესიასთან რომელზეც დაწვრილებით შემდეგ მოგახსენებთ ბატონი ბიჭი და იქამდე მინდა ვთქვა ძალიან კარგი არის ის განწყობა რასაც მზე გვმატებს მოვედით ამ უწმინდეს ადგილას და დაგვინათ ის თავზე შარავანდედივით მზე ძალიან ხო სასიამოვნოა და პოზიტიურ განწყობას გვმატებს ძალიან იმიტომ რომ წაღვერში თოლში ვიდექით რაღაცა შევქცივდა და ეს ასე თუ ისე მაინც მოქმედებს ჩემო მეგობრებო განწყობაზე გიორგი მე მინდა რომ ჩვენს მეგობრებს უთხრა ეკლესიის შესახებ რომელიც არის ტიმოთის ღვთისმშობლის ეკლესია და რომელიც არის მე-12-მე-13 საუკუნეების ნანგრევებზე აშენებული და სწორედ ჩალბათ ახალციხე თორელმა ააგო ეს ეკლესია იმ დროისთვის და ეს არის ზუსტად შემდეგ ეს ხდება ზუსტად წარწერებზე რომელიც ზუსტად თამარ მეფის დროს მსახურობდა თამარ მეფის დროს მოღვაწეობდა და ერთ-ერთი გამოჩენილი მოღვაწე იყო თამარ მეფის დროს კი ბატონო და სწორედ ეს არის ნათელი და სიმბოლური არის რომ ჩვენი კუთხიდან იყო კი ბატონო თორელი როგორც ასეთი კი და სხვათა შორის გიორგი ჩვენ აუცილებლად თორზე შენ მელაპარაკე უნდა ჩავწეროთ გადაცემა და პირობა მივცეთ ჩვენს მაყურებლებს და თორზე აუცილებლად ჩავწერთ აუცილებლად მოამზადებთ არის ბევრი ლოკაცია არის რომელზეც ჩვენ აუცილებლად მოგიმზადებთ თამარ მეფის დროინდელი ნადარბაზები არის და არის ეკლესიების ძველი ტაძრების ნანგრევები რომელიც უნიკალური არის და ამ ყველაფერს დავაინტრიგნებდა გავხოთ აღარ უთხრათ გაგზელება დანარჩენს შემდეგ გადაცემაში აუცილებლად გაჩვენებ და კიდევ რისი თქმა მინდა აუცილებლად შემომეგობრებო ჩვენი YouTube არხი გამოიწერეთ მოხალისე მაძიებლები ასევე Instagram გვერდი და ასევე Facebook გვერდი ხოლო გვაქვს ასეთი უმაგრესი წინადადება თქვენთან თუ ავალთ YouTube-ზე კი არა აუცილებლად ავართ გიორგი 1000 გამომწვევზე აუცილებლად გთავაზობთ 3 დღიან ტურს ლაივით 24 საათი იქნება კამერა ჩართული ნებისმიერ კითხვას ნებისმიერ დროს როდესაც ამ 3 დღის განმავლობაში ჩართავთ თქვენს ტელეფონი იქნება კომპიუტერი თუ ტელევიზორი ნებისმიერ დროს დაგვინახავთ და ნებისმიერ დროს დაგვისვათ კითხვას ასე რომ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი ჩვენი Instagram გვერდი და Facebook გვერდი დაგვეხმაროთ რომ პოპულარიზაცია გაუწიოთ ამ უნიკალურ კუთხეებს რა თქმა უნდა და ამით უნდა შეიტანოთ სწორედ თქვენი ამაში გადაცემაში იქნება სწორედ ეს გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი Instagram გვერდი და Facebook გვერდი გიორგი რაც შეეხება ამ ადგილს რო ვთქვათ როგორი გაშლილი ადგილი არის აგერ გზის მარცხენა მხარეს ასევე არის მეორე ეკლესია ხოლო აი სწორედ ამ ღვთისმშობლის მიწინების ტაძრის უკან ცხოვრობენ მამაოები არის ანუ მონასტრული კომპლექსი არის რაც ძალიან მისასალმებელია და მე უკვე აი აქ რო დგევა ძალიან სიმშვიდეს გრძნობ ძალიან დადებითად ვარ განწყობილი და შინაგანად მოქმედებს და წარმომიდგენია ის ადამიანები ვინც აქ ცხოვრობენ რამხელა ენერგიას იღებენ რამხელა სიამოვნებას და რამ როგორ დადებითად არიან განწყობილი მე ვფიქრობ რომ დროას ჩვენ შევიდეთ შიგნით და მაყურებლებს სწორედ ვაჩვენოთ ის ადგილები სადაც რაც ისტორიამ შემოგვინახა ის უძველესი წარწერები ის უძველესი მხატვრობა რომელიც ძალიან ულამაზესი არის და ამ ტაძარს მე ვიცი რომ ეხლაც გრძელდება რესტავრაცია და უფრო წინ წავა ნუ კიდევ ვიძახი რა ამასთან გადაცემა მქონდა აწყურის ციხეზე რა აწყურშიც მიმდინარეობს რესტავრაცია და ძალიან მივესალმები ამ საკითხს ანუ ბევრი რესტავრაცია უნდა მოხდეს ბევრად უნდა განვითარდეს გიორგი ეს კუთხეები რადგანაც შემოვინახო რა ჩვენ შულებს როგორ ჩვენ შემოგვინახეთ ჩვენ მამაბაბამ ისე უნდა შემოვინახოთ ჩვენს მე ასე ვფიქრობ რა ვიცი და ვფიქრობ სწორადაც ვფიქრობ და კი ბატონო ჩვენი ეს წამოწყებები სხვა ყველაფერს უსვამს ხაზს და აქტუალურს ხდის რომ რაც შეიძლება მეტი ადგილი
ძვირფასი და მნიშვნელოვანი ადგილი გახდეს უფრო მეტად კარგი, ცნობადი და რა თქმა უნდა რესტავრირებული დალაგებული, დასუფთავებული და სასიამოვნო სანახავი. კი ბატონო, გეთანხმებით. გავუფრთხილდეთ ჩვენს წმინდას. ნუ დავაგვიანებთ, ნუ გავაფუჭებთ, პირიქით, გავაკეთოთ, მოვასუფთავოთ. ჩვენი ამას გადაცემა სწორედ ამაზე იყო, დვირზე იყო, როდესაც დავასუფთავეთ დვირის აბანოები და აი გესიამოვნება ეხა როა ხო. ხო და კიდევ ჩვენი აქცია რა არის, ხო? მადლობა, ხარშულში მდებარე მოლბერტის სარეკლამო კომპანია არის, რომელიც აკეთებს იღებს სურათებს, ასევე ბეჭდავს სტიკერებს, ბევრ კარგ საქმეს აკეთებს სარეკლამო საქმეში, როდესაც გაიგეს ამ ბიჭებმა, რომ ესეთ მაგარ საქმეს ვაკეთებდით, დაგვიბეჭდეს სტიკერები, სადაც ჩვენ მივართ, იმ ადგილას აუცილებლად დავაკრავთ ამ სტიკერებს და იქ მიხვდებიან ჩვენი ტელემაყურებლები, რომ აქ იყვნენ მოხალისემაძიებლები, ასევე სადაც შევხედავთ დანაგვიანებულ ტერიტორიებს, თვეში ერთხელ გვაქვს აუცილებელი აქცია და ამ დანაგვიანებულ ადგილებს ჩვენს მეგობრებთან ერთად, ასევე თუ თქვენ შემოგვიერთდებით ჩვენო მეგობრებო, სიამოვნებით ჩვენი კარი ყოველთვის ღია არის, ერთად შევძლებთ დავასუფთავოთ ეს ადგილები. პირველი იყო დვირი, შემდეგ ლოკაციას ერთად ავარჩევთ, ერთად მოვიფიქრებთ, მაქვს რამოდენიმე ლოკაცია შერჩეული წელს არ ვიძახი, დაახლოებით რამოდენიმე დღეში დაიდება ანონსიც ამაზე. კი ბატონო და შემდეგ უკვე ყველა ერთად შევიკრიბოთ და გავაკეთოთ კიდევ ერთი კარგი საქმე. ეხა კი დროა მეგონი ნელა-ნელა შევიდეთ. ეკლესიაში კიდე ზოგადად. მე დავამატებდი იმას, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ვემსახურებით, არის პირველ რიგში ხალხისთვის, პირველ რიგში ქვეყნისთვის და იც თავარი რაც მინდა მოგიწოდოთ ის არის, რომ თქვენს გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ და მინდა რომ დაგვეხმაროთ თქვენი ელემენტარული წვლილით იმისთვის, რომ უფრო ფართო მასშტაბები მოვიცვათ და მეტი კარგი ადგილი ვნახოთ, მეტი ნაგავი დავასუფთავოთ და ასე შემდეგ. კი ბატონო და გავუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას, გავუფრთხილდეთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს წმინდა ადგილებს. რა თქმა უნდა. და რისი თქმა მინდა თავარი გიორგი კიდევ ერთი რა არ მოგაწყვეტ ჩემო მეყურებლებო თავი ჩვენ არ ყავს დამფინანსებელი, ასე რომ ჩვენი ასევე თუ ვინმეს აქვს იმის სურვილი, რომ გახდეთ ჩვენი გადაცემის სპონსორი, ჩვენი გადაცემა დაასპონსოროს, არ არის პრობლემა. ჩვენ ძალიან ელემენტარული რაღაცებით შემოვიფარგლებით, ასე რომ ჩვენი კარი ყველასთვის ღია. თუ გაქვთ სურვილი იმისა, რომ გახდეთ ამ გადაცემის სპონსორი, მოვბრძანდით ჩვენ ყველასთან მზად ვართ. გაგიზიარებთ ჩვენს იდეებს და როგორც მოგეწონებათ, იმის მიხედვით გადაწყვეტთ მერე თქვენ. და ჩვენ ეს იმიტომ არ გვაქვს, რომ რაღაცა ფული ვიშოვთ ან რაღაცა ამით ვინმემ რამე სიკეთე ნახოს. ჩვენი სიკეთე რა არის? რომ ეს დაფინანსება გამოიხატებოდეს იმაში, რომ სწორედ გადაადგილების ხარჯი იქნება, ის დასუფთავების დროს ელემენტარული რაღაცები იქნება საყიდელი თუ ეს სულ ელემენტარული რაღაცებში, ის სპონსორები იქნებიან, თუ ის კეთილი სურვილები შემოგვიერთნენ და ერთად ვაკეთოთ ის საქმე. რა თქმა უნდა, ძირითადად იმ საჭირო ინვენტარისთვის არის ეს დაფინანსება, რაც მოგცემს საშუალებას, რომ უფრო შორს გავიდეთ, უფრო მასშტაბებში და უფრო სიღრმისეულად გადმოვცეთ ეს ყველაფერი დეტალურად. კი ბატონო, ძალიან სწორად ჩამოაყალიბე გიორგი. ასე რომ წავიდეთ ახლა უკვე ნელა-ნელა შიგნით. წავიდეთ. რო დავაკვირდეთ, სიმბოლურად არის ყურძენი, ქართული სიმბოლო, მინის სიმბოლო, კულტურის სიმბოლო. სწორედ ახლა არის ეს ვფიქრობ ეს კარები გაკეთებული და ზუსტად ის სიმბოლოებია გამოხატული, რომელიც ჩვენ კულტურას, ჩვენს ხალხს, ჩვენს ერს აქვს ერთ-ერთი დადებითი ემოცია მოაქვს ჩვენში. თავარი, მოკლედ თავარი არსი არის ეს რა, რომ ყურძნის ქვეყანა ვართ და ეს ხმლის იმიტაციაა თუ არ ვცდები, ხო? კი ბატონო, თუ არ ვცდები, ხო, ხმალი, ყურძენი, მეომარი ადამიანები, ყურძენი, ანუ ერთმანეთშია ზუსტად ქართული სულის ნაწილების შერწყმული. ჩვენ ყურძენი ვინო გვაქვს და ეს გვაქვს. და ეს ყველაფერი მოვიდა ჩვენამდე ბრძოლით, სისხლით და კაცობით და ვაჟკაცობით და საკუთარის დაცვით, ქრისტიანობის სიყვარულით, რა და ეს უნდა შევინარჩუნოთ რა. მე სულ მაგას ვიძახიო, სწორედ ეს გადაცემები არის ამის, რა ეს შევინარჩუნოთ და აი ამას პატივიცეთ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ჩვენმა წინაპრებმა თავისი გულით, თავისი სისხლით და თავის ვაჟკაცობით მოგვიტანეს, ასე რომ მადლობა ჩვენ წინაპრებს სწორედ ამისთვის. კი ბატონო, თუ რამეს ვერ შევმატებთ, ის მაინც ვიცოდეთ, რაც ვიცით და შევინარჩუნოთ. გადავცეთ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა.
მეგობრებო, სწორედ შემოვედით ეკლესიის ეზოში, რომელიც ჩვენ ვისაუბრეთ. ეკლესიის ეზო ძალიან მოვლილი, ამისთვის მამაოს მინდა რომ დიდი მადლობა. ყველას, ვინც მონაწილეობას იღებს ამ ეზოს დასუფთავებაში და გაფრთხილებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის სასიკვდილოდ მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის მართლაც. იდეალურად არის მართლა რო ვთქვათ ეზო მოვლილი. რაც შეეხება თვითონ ნაგებობას, კიდევ ვიძახი, ხედავთ რომ რესტავრაცია ეხლაც მიმდინარეობს. მამაოები სამწუხაროდ გასულები დახვდნენ და ინტერვიუს ჩაწერა ვერ მოვახერხეთ, მაგრამ ჩვენ მოგცეს იმის უფლება რომ გადაგვეღო ეს ტაძარი, ამ ტაძრის მიმდებარე ტერიტორია და გვესაუბრა იმ სიკეთეებზე, რომელიც ახლავს ამ ტაძარს. ამ ტაძარში მე ვიცი გიორგი წირვალოცა აღევლინება, გახლავს ბევრი მრევლი ამ ტაძარს, საკმაოდ სხვადასხვა კუთხეებიდან მოდიან, არა მარტო ტიმოთის უბნიდან, არამედ წაღვერი, ბორჯომიდანაც კი ამოდიან ხოლმე. მრევლი კონკრეტი, კი, მეც ვარ ნამყოფი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, რომ ეს სხვადასხვა მხარეებიდან მოდის ეს ხალხი რა. კი ბატონო. და მე როგორც ვიცი, ბევრ რამეს თვითონ მამაოები თავისი ხელით აკეთებენ, თვითონ შრომობენ, აი აქ სტამები არის, ზარები არის, ნამდვილად. ბევრი რამე, ღობეები არის, ყველაფერი არის მამაოების გაკეთებული. მადლობა მამაობო თქვენ ამ კარგი საქმის კეთებისთვის. ჩვენ ყოველთვის ჩვენ მე და ჩემი მეგობრები მზად ვართ იმის რომ მოგეხმაროთ, ნებისმიერს დაგვირეკეთ, შეგვეხმიანეთ. ჩვენ ყოველთვის ვიქნებით მზად იმის რომ კარგი საქმე ვაკეთოთ. ეს იქნება ეკლესია, ეს იქნება ბუნება, თუ ნებისმიერი გაჭირვებულის დახმარება. თუ შეგვეძლება, ორივე ხელი გამოწყილი გვაქვს იმისთვის რომ მივეხმაროთ ნებისმიერ ადამიანს. ეხლა კი ვფიქრობ გიორგი, დროა გადავინაცვლოთ უკვე შიგნით. სანახაობები ვნახოთ. ადგილები, რომელიც არის საინტერესო, რომელიც არის თავისი ისტორიით, თავისი მდებარეობით, თავისი ნიშნულობებით გამორჩეული და საინტერესო. ასე რომ წავიდეთ მეგობრებო, დავათვალიეროთ. ჩვენ დავაუწყდათ უკვე პროგრამა ვაკაც იქნებოდა, ამიტომ შემდეგ ჯერზე ვინც მოხვალ, აუცილებლად გაითვალისწინეთ. კი. გარეთ სადაც შემხვალ, მარჯვენა მხარეს არის პატარა ჯიხური, სადაც არის სამთლები, ჯვრები, ასევე ხატები, სამაჯურები, ანუ ბევრი რამე ისეთი, რომელიც ჩვენს რელიგიას, ჩვენს სარწმუნოებას ჭირდება და დაგვიცავს ავითვალისგან და ბოროტის სულებისგან. კი ბატონო. იცოდეთ, გაითვალისწინეთ და ჩვენსავით ნუ დაუშვებთ შეცდომებს. ისწავლეთ ჩვენ შეცდომებს. რა თქმა უნდა, მართალი ხარ გიორგი, რომ მინდა რისი თქმა მინდა ეხლა. დავაკვირდეთ აი ამ ნაშენებ თვითონ ეკლესიას, როგორი მოხატული არის, როგორი აგურით არის, სწორედ მოვარდისფრო. როგორც იქ აღნიშნეთ წინაზე, მოვარდისფრო აგურს რო ეძახიან, ქართული აგური. შეხედე როგორ არის და ძალიან საინტერესოდ არის ზოგადად აი თუნდაც კულტურა, თვითონ იმ წლების, აი ზედა მხარეს როგორ არის კალი გამოსახული და ეს ყველაფერი ერთმანეთში როგორ იჭდება. ეს მე დარწმუნებული ვარ, რომ არის ძალიან უნიკალური ნაგებობა, ნამდვილად უნიკალური ისტორიის მქონე, ჯერ მარტო იმის რას ნიშნავს, რომ წარმოვიდგინოთ, შალვა თოვლელ ახალციხელმა ააგო და როდესაც იყო თამარ მეფის პერიოდი, რომელიც იყო საქართველოს სახელმშენებლობის პერიოდი და საქართველოს კულტურას იყო ისეთი ძლიერი, როგორც არასდროს ითქვას, ერთი დავით აღმაშენებელი და შემდეგ თამარ. ნუ იყო ძლიერი მეფეებიც, მაგრამ ეს იყო ის განსაკუთრებული პერიოდები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია უდიდეს მასშტაბებს მოიცავდა და უდიდეს მნიშვნელობით იყო ჩვენი ქვეყანა. სოფლიო მნიშვნელობა ჰქონდა უდიდესი და დღემდე თუ რამეს არ მოვადგეთ, ალბათ იქიდან მოგზდევს ეს ყველაფერი და
რა არის ხო ბევრი სიტუაცია მომხდარა ესეთი რომ როდესაც მყოლია მე მაგალითად სტუმრები მაგალითად რუსები ხო და მithქვია რომ царица Тамар ხო ან მეფე თამარი ანუ და უკითხეთ რომ მეფე და მე მithქვია რომ კი ხალი იყო მაგრამ მეფესავით კაცივით ძლიერი იყო და კაცივით ეჭირა მთელი საქართველოს ხელში და კაცივით კაცი ნაკლებად არ მართავდა და ბევრზე უკეთესადაც კი მართავდა და ზუსტად გაერთიანა საქართველოს და უძლიერესი გახადა სწორედ მისი მეომრის შალვა თორელ ახალციხელის თავარსარდალი იყო თუ არ ვწდები შალვა თორელ ახალციხელი ხო და თავარსარდალი იყო ამან აშენებულია ეს მე-12-მე-13 საუკუნეებში ხო ნანგრევებზე როგორც ვიცი მე და საინტერესო მოკლედ გიორგი მინდა კითხო ნიკოლოზასთან დაკავშირებით მე ვიცი რომ ეს ტაძრიდან იწყება თუ არ ვწდები მშრალობა ხო კი ნიკოლოზობას ამ ტაძრიდან იწყება ხატის გადაბრძანება ბორჯომში ფეხით გადიან ამ გზას უდიდესი განწმენდა არის როგორც მე მაქვს ინფორმაცია და ზოგადად ანუ ადამიანები ამ გზაზე რომ მიდიან ისვენებენ და თავისუფლდებიან თავისი ესე ვთქვათ ცოდვებისგან და უარყოფითი აურისგან საინტერესოა დიდი მადლი არის ამ კურთხევის დასწრება მოკლედ რა ბატონო იმედია ჩვენი გადაცემა იარსებებს ჩვენი გადაცემა იქნება ძლიერი და სწორედ ამასაც მივწუნთ ეს გადაცემა. რა თქმა უნდა, ნიკოლოზობას თუ ჩვენ ადგილას ვიყავით და უფრო განვითარებულებიც კი იმედი მაქვს. ხო. გადავიღოთ ეს ერთი გადაცემა კი ბატონო. მე სულ ვიძახ გიორგისაც ჩვენ გადაცემის მთელი ინტერესი რა შეიძლება ჩვენ წინასწარ ხო არ ვიცით ლოკაციებს აი ესე ვყვებით ისტორიას და იქიდან გვიჩნდება აზრები და იქიდან მოდის ზუსტად გადაცემის იდეები ჩვენ არ არის რომ აი მოდი ესე უკვე მოვყევით ისტორია უი რა კარგი ისტორია მოდი ეს გავ ამ თამაშია ჩვენი გადაცემის ინტერესიც თავარი ხიბლიც ალბათ რა კი ბატონო მოკლედ ეს ტაძარი აგერ მოვინახულეთ მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც ამ ტაძარს უბლის ემსახურება მადლობა უფალსო აქვთ ყველას ასე ვიჯობთ დიდი მადლობა რომ ესეთი კარგი საქმეს ვაკეთებთ ერთად თქვენც შეიძლება კაძის მიღმა ხართ მაგრამ ჩვენზე მეც საქმეს აკეთებთ შეიძლება ითქვას მადლობა თქვენ თითოეულ ადამიანს ვინც ამონტაჟებს ჩემგანაც დიდი მადლობა რა თქმა უნდა და ვფიქრობთ რომ ჩვენ ყველაფერს შევძლებ ბიჭებო და ყველაფერი კარგად იქნება თუ ერთად ვიქნები რა თქმა უნდა და ყველა კეთილს სულს კიდევ მადლობას ახლა კი დროა გავიდეთ გადავხედოთ ასევე პატარ-პატარა კადრები გადავიღოთ თვითონ სოფელიც ვაჩვენოთ ზოგადად ჩვენს მაყურებელს და შემდეგ კი გავუდგეთ ჩვენს რა თქმა უნდა ერთ დავამატები რომ ყველას თქვენ მაყურებელს ვინც გვიყურებთ ახლა გისურვებთ რომ აი უწმინდესი ტაძარის ძალდამადლით ფარავდეთ ყველას და მოგენახულებინოთ აუცილებლად მოინახულეთ არაფერს დაკარგოთ პირიქით განიწმინდებით და დიდ სიმშვიდეს მოიპოვებთ მადლობა თქვენ ყველას კარგად ბრძანებოდეთ დროებით მეგობრებო, ჩვენ დღეს გადაცემის ჩაწერას თითქმის მოვჩით. დავათვალიერეთ საინტერესო ადგილები. მინდა გითხრათ, აქ არის უამრავი საოჯახო სასტუმრო. შეიძლება ვინმეს არ ეძოს მაგალითად რომელიმე ინტერნეტ საიტზე ან Facebook-ზე, მაგრამ ეს არ იფიქროთ, აქ რამე არ არის. პირიქით ყველაფერია იმის, რომ კარგად დაისვენოთ. არის მაგალითად სახში შეყვანილია ცენტრალური გათბობები, ანუ არანაირი არის ინფრასტრუქტურა და კიდევ განვითარების პროცესში არის ეს ყველაფერი. მეტი განვითარება, გზასაც შეეხება, მოასფალტებულია მთელი გზა, ანუ ინფრასტრუქტურა ვითარდება და ვითარდება ეს იქიდან გამომდინარე მეტი და მეტი დამსვენებელი მოდის და უფრო და უფრო იგებენ ამ ადგილების შესახებ. ხოლო საკემპინგო ადგილებსაც შეეხება, აი სწორედ ამ გზაზე უამრავი საკემპინგო ადგილებია, როგორც წაღვერიშიდან რომ შემოდიხართ ისე ამ ადგილებში. რო გახსოვთ სწორედ მარჯვენა მხარეს სულ ყველა საკემპინგო ადგილია, წამოხვიდეთ შეგიძლიათ მეგობრებთან ერთად და 1 2 3 4 რამდენი დღე გინდათ იმდენი დღე გაატაროთ უმაგრესად. ასე რომ მე გთხოვთ რომ წამოხვიდეთ ამ ადგილებში, დაისვენოთ, დაათვალიეროთ ეს ულამაზესი ადგილები. ჩემს უკან ასევე არის მონასტერი, რომელშიც ცხოვრობენ მამაოები, უბრალოდ ჩვენ არ შევედით, იქიდან გამომდინარე რომ არის თავის წესები და ეს წესები უნდა დავიცვათ და მე მომხრევარ ამ წესების. რა თქმა უნდა. და ასე რომ გიორგი, კარგი საქმის კეთებით არ უნდა გავაფუჭოთ იგივე კარგი საქმე, რა თქმა უნდა. მადლობა ყველას, ხო, დღეს. მადლობა ყველას და რა ვიცი, მიხარია რომ კიდევ ხშირად შევხვდებით. კი ბატონო. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, Instagram გვერდი და Facebook გვერდი. ასე რომ
კიდევ ვიძახი YouTube არხზე 1000 გამომწერის შემთხვევაში მივდივართ სამდღიან მოგზაურობაში, რომელიც 24 საათის განმავლობაში იქნება ჩართული ჩვენი live კამერა, 24 საათის განმავლობაში შეიძლება ჩვენთვის კითხვების დასმა და ნებისმიერ და ასევე შეძლებთ ჩვენთან ერთად წამოსვლას მსურველი. იქ რაები მოხდება კიდე კაცმა არ იცის. თქვენ ახლა გასცემ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube, Instagram და Facebook გვერდზე. 3 დღე ჩვენი ცხოვრებიდან ტყეში. წარმოიდგინეთ რა საინტერესოა მართლა. ძალიან მაგარი იქნება, პირობას გაძლევთ, ასე რომ მოხალისე მაძიებლები. ესე შეგიძლიათ გვიპოვოთ Instagram, Facebook და YouTube გვერდზე. და კიდევ ერთი, აუცილებლად გადაიზიარეთ ეს ვიდეოები, რადგან მეტმა ხალხმა ნახოს, მეტი გულშემატკივარი და მხარდაჭერი გავიჩინოთ. ასე რომ მეგობრებო, მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ და მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ ჩვენ ვიმყოფებით ტიმოთის უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე, კონკრეტულად ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე და მოგაწვით ინფორმაციას, რაც უკვე თქვენ იცით ანონსიდან. ჩვენ ვათამაშებთ 50 ლარს და ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე, აი კადრში მოვაჩვენოთ აი ეს მიმდებარე ტერიტორია. დავმალოთ ჩვენ სტიკერს, როგორც წინაგადაცემებში ნახეთ. აი ესე რომ დავაფიქსიროთ ახლდან, მოკლედ აგიხსნით წესებს. თქვენ უნდა იპოვნოთ აი ეს ბოთლი, სადაც მოთავსებული იქნება სტიკერი. სტიკერის უკან არის კოდი. გადაუგებთ წინა მხარესაც, უკანა მხარესაც და გვიკავშირდებით ჩვენ მოგაწვეთ ფოტოებს, რომ ნამდვილად თქვენ იპოვნეთ ეს კონკრეტული სტიკერი. შემდეგ 10 გამომწერს შეძდენთ ჩვენს გვერდს. სკრინებს ჩაგვიყრით მეგობრებო და პირად რეკვიზიტებს გამოგართვით და დაგერწევთ 50 და მოკლედ გავიწყეთ ახლა ჩვენ აი თქვენს თვალწინ მოვათავსებთ ამ სტიკერს ბოთლში. აი მეგობრებო, მოვათავსე ბოთლში. აი ესეთ მდგომარეობაშია. კონკრეტულად რა თქმა უნდა, არ გეტყვით სად დავმალავ, მაგრამ მინიშნება შეგვიძლია ავიღოთ ხე, ერთი, მეორე, ცოტა მოშორებით ხდება და დაახლოებით აი ეს დიდი ხე მოვაჭრე. აი ეს 3 ხე იქნება, მინიშნება ამ 3 ხის რადიუსზე ჩვენ მოვათავსებთ ამ ბოთლს და ალბათ ავიღეთ მე დავმალავ, ოღონდ არ გადავდივარ. მოგეხსენებათ ჩვენ სადაც მივდივართ და სადაც ვიდეოს ნახავთ, გეცოდინებათ უკვე კარგად, თუ რაზე არის საუბარი. მოკლედ მეგობრებო,
სტიკერი დავაფიქსირეთ ადგილზე. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ პირველ რიგში რა უნდა გააკეთოთ. ლოკაციები რომელიც თქვენ ნახეთ ანუ ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე დაიმალა უკვე განძი. თქვენი ძირითადი მოვალეობა არის ის, რომ რა თქმა უნდა აღმოაჩინოთ განძი, ფოთოლში მოთავსებული სტიკერი, რომელიც ნახეთ ეგან კადრში. უკანა კოდი დააფიქსიროთ, გადავუღოთ ფოტოები, გამოგვიგზავნოთ მეგობრებო. გამოიწეროთ აუცილებლად YouTube არხზე მოხალისე მაძიებლების გვერდი, გამოაწეროთ 10 მეგობარს, ჩავიყაროთ სკრინები და რა თქმა უნდა თქვენს ანგარიშზე დაждდება 50 ლარი. მარტივია ყველაფერი, მოკლედ გელოდებით მოძებნეთ განძი და დაგვიკავშირდეთ. კარგად იყავთ.